ესე იგი, მათ ასეთ სცენარებს აქვს მადეზინფიცირებელი მოქმედება და მათ მიეკუთვნება კრაზანა, გვირილა, კალენდულა, მრავალძარღვა, სავი, ვირისტერფა, შვიტა, პიტნა. მესამე არის მატონიზირებელი. ეს როცა უკვე მორბილებულია, მოშვებულია, ნაოჭებიანია, მოკლედ ასაკობრივი ცვლილებების შესამცირებლად. მატონიზირებლად ითვლება ალოე და ჟენშენი. შეგვიძლია ჟენშენის წვეთები გავხსნათ წყალში, სპირტხსნარები გითხარით, რომ სპირტზე დაყენებული იყიდება და შეგვიძლია შევიძინოთ. ალოე კიდე თუ სახლში გვაქვს, ესე იგი დაახლოებით რამდენიმე საათი ალოეს ფოთოლი, ქვედა ფოთლები უფრო სქელია და უფრო წვნიანი, მოვათავსოთ საყინულეში. შემდეგ ეს რომ გამოვიღებთ, ეკლები მოვაცალოთ, გავჭრათ შუაზე და ესე კოვზით პირდაპირ ავფხიკოთ შიგთავსი და მინის ჭურჭელში მოვათავსოთ. ეს გადნება შვენიერ ჟელესებრ მასას მივიღებთ და ძალიან ეფექტურია სახეზე წასასვლელად, ისე ტუჩებზე თუ მოხვდეთ, იცოდეთ რომ მწარეა. თუ ეგ დაგეზარებათ, შეგიძლიათ ალოეს ამპულები იყიდება საინექციო, შეგიძლიათ ეს ალოეს ერთი ამპულა გახსნათ ნახევარყავის ჭიქაში და იგივე დოლბანდით ტამპონები რო იყიდება, იმითი წაისვათ სახეზე და 1-20 წუთის ნახევარი საათის შემდეგ ჩამოიბანოთ. ეხლა მეოთხე, ფორების შესავიწროებელი. ფორებს ავიწროვებს თრიმლავი ნივთიერებებით მდიდარი მცენარეები, ანუ ტანინების შემცველი. ეს გამოიყენება ცხიმიანი კანის და თმის შემთხვევაში. ასეთ მცენარეებს აქვთ ასევე ანთების საწინააღმდეგო თვისებები. აქ წამყვანი არის მუხის ქერქი, მარტყვაბალახას ფესვები და მკვახე ხურმა. მეხუთე, გამათეთრებელი თვისებებით არის ზოგიერთი მცენარე, ესენია ლიმონის წვენი, მოცხარი, მარწყვი, ოხრახუში, სხვათა შორის მათი გამოყენება კარგ ეფექტს იძლევა პიგმენტური ლაქებისა და ჭორფლის წინააღმდეგ. მეექვსე, გამაღიზიანებელი მცენარეები, რომლებიც გამოიყენებიან სისხლის მიმოქცევის გასააქტიურებლად, მაგალითად თმის ზრდის სტიმულაციისთვის, ალოპეციის პროფილაქტიკისთვის. ესე იგი, ესენია კოთხუჯის ფესვები,
იტაკა ნიორი ხალხის წვენი და სხვადასხვა მცენარისგან გამოყოფილი ეთერზეთები. აი გახსოვთ პროსტატის მალამორო ჩაგაწერინეთ და ეთერზეთი რო უნდა დაემატოს. პირველ რიგში ჩვენ სისხლის მიმოქცევას ვაძლიერებთ პროსტატის ჯირკვალთან. ჯირკვლის. როგორც მოგეხსენებათ, ჩვენი სისხლია ჩვენი მკურნალი. იმიტომ რომ ისეთი რაღაცები შედის თვითონ სისხლის აგებულებაში ანტიდაავადებისთვის საწინააღმდეგო ანტისხეულებიდან დაწყებული თვითონ იგივე ჩირკი რა არის ბრძოლაში დაღუპული სისხლის ელემენტები, ხო? ქალბატონო მამია, თმის ამოყვანისთვისო და სწორედ გავიგე? ანუ თმები რო სცვივათ, ანუ თმის კანისთვის იქნება ეს კარგი ალბათ. ხა სახეზე რო გამოვიყენოთ, შევა თმა ამოგვივიდეს? სახისთვის ეხლა სახეზე იყო მკვებავებზე ვლაპარაკობდით. არა, გამაღიზიანებელ მცენარეებზე გეკითხები. თმის ამოყვანის გამაღიზიანებელი ხო გითხარით, თმის ზრდისთვის, სტიმულაციისთვის, ალოპეციის პროფილაქტიკისთვის, რომ ზოგს ხო ბუდობრივი მცენა აქვს. ანუ თმის კანისთვის გასაგებია, მადლობა. თმისთვის, ხო, სახეზე რა ვიცი, ღმერთმა დაგიფაროთ. არა, ეგ მე აღნიშნავ რისთვის გამოიყენება. თმისთვის. ეხლა მათეთრებელზე გითხარით, რომ პიგმენტური ლაქები ეხლა ხელებზეც გვაქვს ასაკობრივი, სახეზეც, ხო? მაგისთვის. ქალბატონო მარიამ, ჭარბთმიანობისთვისაც იქნებ გვითხრათ? ჭარბთმიანობისთვის პირველ რიგში მანდ უნდა მივაქციოთ ყურადღება, გააჩნია რომელ ასაკში აქვს? ბავშვი მაგალითად. ბავშვი გოგონა? დიახ. ასაკი. 8 წლის. კერდებს შუა აქვს, წელის არეში აქვს, მუცელზე აქვს, სახეზე აქვს. უფრო ზურგზე, მაგრამ ესე დაიბადა. არა, კი, გასაგებია. უფრო შავგვრემანი ბავშვია? არა, თეთრი. და თმები რაფერი აქვს? ანუ ეს ძალიან თეთრი რო არის, ეს თმა ცოტა შესამჩნევად არის ახლა. დაანქერა თმა არ არის. ესე დაიბადა. აი სხვაგან ახლა მკერდებს შორის შემთხვევით არ კითხეთ. არა, მუცელზე არა. მკერდთან, ფეხებზეც არა, ხელებზეც იმდენი არა. აი ცოტა უფრო ზურგთან, კისერზე, მკლავებზე უკანა მხარეს. აჰა. გენეტიკა როგორი აქვს? ბავშვებს მამიდებს ყანან. ყავს მამიდა? მამიდა ყავს, ხო, მაგრამ არ არის ის გოგოთმიანი. მეც არა, ხა ტანზე ესე არანაირად არ. ხო. ასე და ჩემი ხდება. როცა გენეტიკურია, მან სუფთა სიმპტომური მკურნალობასავით და გამოვიდეს, ესე იგი ჯერ გარდატეხის ასაკი ბავშვს არ აქვს. საკვერცხები რო ამუშავდება, ხო? ჯერ ხო არ აქვს მენსტრუაცია? არა, 8 წლის არის. ხო, არ აქვს. რამე სპორტზე დადის და უხერხულობას გრძნობს ამ თმიანობის გამო თუ რა ხდება? არა, კიდადის თურვაზე, მაგრამ უხერხულობა არა. მე ჩემთვის ვფიქრობ, რომ ზღვაზე რო ცოტა დიდი ხანი გავაჩერო, შეიძლება გაფერგთავდეს კიდევაც. ანუ იმდენად თეთრია, რომ ზესაც კი არ დაუხედია ნორმალურად და მაგრამ მაინც იქნება ვიფიქრე რამე წამალი არსებობდეს მცენარეული, რომელმაც დაცვენა გამოიწვიოს ამისი. რა არის
მაგაზე მოდით დავფიქრდები. ეხლა ამ წუთში ერთადერთი რაც მომივიდა აზრად, გარდატეხის სასაკს დაველოდოთ, როცა საკვერცხეები ამუშავდება, როცა მენსტრუაცია დაემართება, შეიძლება პირდაპირ გაცვივდეს. და ჩვენმა ჩარევამ რამე კი მცენარეული რაღაცით უნდა ჩავერიოთ, თქვა თუ ჩავერევით. მაგრამ ხომ არ ჯობია თუ იქნებ დახურული საცურაო კოსტუმი ისაქნათ, თქვენ უფრო განიცდით მე მგონი, ბავშვი ჯერ ის იმ ასაკშია რომ ესეთი შესამჩნევი არ არისო დახურული საცურაო კოსტუმი ჩაიცვას. არა, ასე თვალდო მე უყურებ ხა მე რომ გამადიდებელი შუშით უყურებ ყველაფერს, ჩემი შვილია იმიტომ. და თქვენ შვილს ხშირად უთხარით რომ რა ლამაზია, რა ჭკვიანია. ძალიან ჩემი რჩება რა არის იცით მე მგონი ჯობია გარდატეხის ასაკს დაველოდოთ როცა ქალური ჰორმონები უფრო ამუშავდებიან და შეიძლება გაცვივდეს ეგ თმიანობა იმიტომ რომ ქალისთვის მაინც არაა ეგ დამახასიათებელი ხომ არ ქონია ბავშვ, მაგრამ აი ყველაფერზე უკან მაჩერებს ის რომ დაბადებიდან აქვს. ისე როგორც წესი ცვივად ხოლმე ბავშვებს და რა საინტერესოა, რატომ არ გაცვივდა. ბევრი იბადება ეგრე თმებით. ოდნავ მუქი ღინღლებივით აქვს რაღაცა. ანუ რადგან მე არა ვარ მისული ჩანაზე ჩემი ახლობლები ესე არ არიან ოდნავ მუქად მეჩვენება ის თმები ოდნავ ღია ფერის რო იყოს სულ არ გამოჩნდება შეიძლება რა თქმა უნდა პედიატრი ხარ ისაც აღარ მოვიჩმინე დაანებეშულო მაგ ბავშვს თავი და შეეშვი თეთრ კანზე თმა ჩანს უფრო მეტად და რა პანიკაში ხართ კაცო შეეშვით მაგ ბავშვს რო გაიშვება ეგო და აი უნდა გვირჩიო ეგ ხომ ეცუთხარი რომ დაველოდოთ გარდატეხის ასაკს ხო და პედიატრიც რო ეტყვის კიდე უკეთეს ერთი წუთი მისმინე ერთი სიტყვით ეგ ბავშვი რო გაიზრდება და ქალიშვილდება როგორც მარიამა გითხრა ხო მაშინ უფრო გამოჩნდება საერთოდ როცა არის ძალიან თეთრი ბავშვი და ოდნავ მუქი აქვს თმა სადაც ღინღლია უფრო შესამჩნევია ეგ ჯერ ეგეთი რო გაიზრდება ეგ ღინღლი არ მოიმატებს და შეიძლება საერთოდ არ დაეტყოს და თუ მაინდამაინც თვითონ ექნება მე დისკომფორტი გაიგეთებს ეპილაციას და დამთავრდება მაგით საქმე მაგაზე არც გაამახვილოთ ყურადღება ბავშვს არ ჩააგონოთ და არ დააკომპლექსოთ თორე მე ნერვიულობის ნიადაგზე შეიძლება სუაერ დაერიოს ყველაფერი ეგ არაფერი პრობლემა არ არის არ ინერვიულოთ გარწმუნებთ დიდი ხნის გამოცდილი პედიატრი არ არის ეგ პრობლემა თავარია იყოს ჯანმრთელობა